თავი მიათენ. მითხრა უფალმა იმ ჟამად. გამოთალე ორი ფიქალი. იმ პირვანდელთა მსგავსი. ამოდი ჩემთან მთაზე და გაიკეთე ხის კიდობანი. მე წავაწერ დაფებზე სიტყვებს, რომლებიც ეწერა იმ პირვანდელ დაფებზე შენ რომ დალეწე. ჩააწყვე ისინი კიდობანში. მეც გავაკეთე ურთხელის კიდობანი. გამოთალე ორი ფიქალი. იმ პირვანდელთა მსგავსი და ავედი მთაზე. ხელში ეს ორი ფიქალი მეჭირა. მაშინდელივით წააწერა ფიქალებზე 10 სიტყვა, რომელიც გამოგიცხადათ უფალმა მთაზე ცეცხლის შუაგულიდან. თავშეყრის დღეს და მომცა ისინი უფალმა. პირივი ბრუნე და ჩამოვედი მთიდან. ჩავაწყო ფიქალები ჩემს გაკეთებულ კიდობანში და ეწყო იქ როგორც მიბრძანა უფალმა. ისრაელიანები კი გაემგზავნენ იაყაკანიანთა ბეეროთიდან მოსერისკენ. იქ მოკვდა არონი და იქვე დაიმარხა. მის ნაცვლად მისი ძე ელიაზარი გახდა მღვდელი. იქედან გუდგოდისკენ გაემგზავნენ. გუდგოდიდან იოტაბათისკენ ნაკადულების ქვეყანაში. იმჟამად გამოაცალკევა უფალმა ლევიანთა შტო, რომ ეტარებინათ უფლის აღთქმის კიდობანი. დგარიყვნენ უფლის წინაშე. ემსახურათ მისთვის და ეკურთხებინათ მისი სახელით, როგორც დღევანდლამდეა. ამიტომაც არა აქვთ ლევიანებს წილი და სამკვიდრო თავის მოძმეებთან. თავად უფალია მათი სამკვიდრო, როგორც უთხრა მას უფალმა შენმა ღმერთმა. მე დავრჩი მთაზე მაშინდელივით 40 დღეს და 49-ს. ამჯერადაც მისმინა მე უფალმა. არინება უფალმა შენი დაღუპვა. მითხრა უფალმა, ადეგ და წაუძეხი ერს. წავიდნენ და დაემკვიდრონ ქვეყანა, რომელიც ფიცით აღუთქვი მათ მამა-პაპას. აბა ისრაელ, რას მოითხოვ შენგან უფალი შენი ღმერთი? თუ არა იმას, რომ გეშინოდეს უფლისა შენი ღმერთისა. იარო მის კვალზე, გიყვარდეს იგი. ემსახურო უფალ შენს ღმერთს მთელი შენი გულითა და სულით. დაიცვა უფლის მცნებები და წესები, რომელთაც გამცნებ დღეს შენ სასიკეთოდ. აჰა უფლი, შენი ღვთისაა ცანი და ცანი ცათანი. ქვეყანა და ყველაფერი რაც მასშია. მაგრამ მხოლოდ შენი მამა პაპა შეიბრძომა სიყვარული და გამოგარჩიათ თქვენ მათი მოდგმა ყველა ხალხიდან როგორც დღეს. დაიცვითეთ თქვენი გულის ჩუჩა და ნუღარ იქნებით ქედმაღლები. რადგან უფალი თქვენი ღმერთი არის ღმერთა ღმერთი და მეუფეთა მეუფე. დიდი, ძლიერი და საშინელი ღმერთი, რომელმაც არ იცის მიმხრობა და არც ქრთამს იღებს. იგი უჩენს სამართალს ქრისა და ობოლს. უყვარს მდგმური და აძლევს მას პურს და შესამოსელს. გიყვარდეთ მდგმური, რადგან თქვენც მდგმურები იყავით ეგვიპტის ქვეყანაში. უფლის თქვენი ღმერთისა გეშინოდეს, მას ემსახურე, მას მიეწებე, მისი სახელით დაიფიცე. ის არის შენი სადიდებელი, ის არის შენი ღმერთი, რომელმაც მოიმოქმედა შენთვის დიადი და საშინელი საქმეები. შენი თვალით რომ გაქვს ნანახი. 70 სული ჩავიდა შენი მამა პაპა ეგვიპტეში. ახლა კი ცის ვარსკვლავებივით მრავალრიცხოვანი უქცევი ხარ უფალს, შენს ღმერთს.